ჩემი დაუკვირვებლობით ერთხელ მორჩენილი აკნე ლამის უკან შემოვიბრუნე. რკინის დალევა დავიწყე, თვითონ ეს რკინა გადასარევია, მაგრამ B12 შეიცავს და B12 და აკნე ერთმანეთთან რა შუაშია, წინა ვიდეოში ვსაუბრობ და იქ მოусმინეთ. ეს არის ჩემი ჯადოსნური პროდუქტები, რომლებმაც გადამარჩინეს და აი ამ მდგომარეობიდან, აი აქამდე მოვედი. წავიკითხე ბევრი. დაბალ ხმაზე! დაუწიეთ! წავიკითხე ბევრი, ვუყურე პოდკასტებს. მოусმინე სქინქეარ ინფლუენსერებს, დერმატოლოგებს და საბოლოო ჯამში შევჩერდი ამ რუტინაზე. დავიწყეთ. მინდა გითხრათ, რომ მე არ ვარ არც დერმატოლოგი, არც სქინქეარ ინფლუენსერი, უბრალოდ გიზიარებთ ჩემს გამოცდილებას. დავიწყოთ პირველ რიგში დასაბანი საშუალებით. და მე ვიყენებ აი ამას, ცენტელას. გამოყენების წესებიც მოგიყვეთ. ამას ვისვამ. ჩემი ფავორიტი პროდუქტი Paula's Choice-ის. ექსფოლიანტი არის. ვაიმე, რა რთული ყოფილა. ღმერთო, აი ყველაფრის მოყოლა. იძლება, აუ როგორ ვჩლიფინებ. ის ბრეკეტები გავიკეთე ახალი გაკეთებული მაქვს. მოდი ხა. ძალიან დიდი ვიდეო გამოგვივადე. ეს არის ეველინა, ჩემი შვილი. მას არ ჭირდება არაფერი სახეზე ისეთი ლამაზი და კუხ და გოგოა. ვაგრძელებთ. მოკლედ გათენდა. მზე ამოვიდა. გათენდა? გამარცხინდა კელჭიჭია. აბა, ხელით ვერ ამოგიღებდე. დილით ვისვამ შრატს, რომელიც აღარ მაქვს და ველოდები. ეს არის აზელაინის შრატი. ძალიან კარგი არის გამონაყარის შემდეგ დარჩენილი სიწითლეების მოსაშორებლად. ნიაცინამიდი, აი ესეც გამოვიყენე და ესეც ძალიან მომწონს. ხან ეს, ხან ის დილით შეანაცვლებ. ამაზე ეს მომწონს უფრო და ესეც. ნიაცინამიდზე უკეთესი არის Axis Y-ს, ახლა აღარ მაქვს, გამითავდა და მაგას ველოდები და ამოვანათებ აქ ფოტო. დიდი ლაქა მაქვს დარჩენილი, ეს გამიღიავა. არ გამომყოლია მცდელობა. ანუ დილით პირს ვიბანთ, შრატს ვისვამთ, დამატენიალებ ეს, რომელიც გამითავდა მე და უზომოდ კმაყოფილი ვარ, ვასრულებთ SPF-ით, SPF-ით გარეშე არც კი გაბედოთ სახლიდან გასვლა. აი ეს არის ჩემი ფავორიტი. ძალიან კარგია პანოქსილის ბენზოილ პეროქსიდიც, ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის აკნეს სამკურნალოდ. უი, თავიდან კიდე რა ვიხმარე, იცი? ოღონდ ერთად არ შეიძლება ამას როცა გამოიყენებთ, აი ეს აღარ უნდა გამოიყენოთ. კლიარვინ პლიუსი იყო, რომელსაც ვიყენებდით. ეს დიფერენი არის ჯადოსნობა. ეხლა დავიწყე ამის ხმარება. კიდე რა მინდოდა მეთქვა აი ესეც ძალიან მაგარი არის. რეტინალი. შიგა და შიგ ამასაც ვისვამდი ხოლმე. ოღონდ ამასაც თავის გამოყენების წესები აქვს. დედა, დედიკო, ჩემო ლამაზო, ამ სიმღერა შეგიძვნი რომ.